დაღესტანში, ბატონო ტონი, ხუნძურ სოფლებში ხუნძები არიან ავარელები. აი, რასაც რუსები უწოდებენ ავარცი, ხო, ყველაზე მრავალრიცხოვანი დაღესტნური ერია, ქართულად ხუნძები. დაღესტანში ხუნძურ სოფლებში მოხუცები ბავშვებს ხუნძურ ენაზე გადასცემენ ანდაზებს და მდგრად ფრაზებს. ხუნძური ენა. რათა ბავშვებმა რაც შეიძლება მალე აითვისონ ხუნძური ენა, რთულად წარმოსათქმელი ხუნძური ენა. ყურადღება, შეკითხვა. ახედეთ მონიტორს. თარგმნეთ ქართულად ხუნძური ფრაზა. კიოდა გიორგ ვერკ კვაკვადანა. დრო. არ მოვა უკეთესია, უბრალოდ ბაყაყი წყალში ყიყინებს. ეს სწორი პასუხია. ასეთივე ფრაზა ქონიათ ხუნძებს ყველა და ითვლება ყველაზე რთულ წარმოსათქმელად არა ხუნძებისათვის.